ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის ორგანიზებით ტურისტული კომპანიების წარმომადგენლებისათვის აჭარაში ინფოტური გაიმართა. ტურში გიდები, ტუროპერატორები, მედია საშუალებების წარმომადგენლები, ფოტოგრაფები და ბლოგერები მონაწილეობდნენ. ინფოტურის მონაწილეებმა ხულოს მუნიციპალიტეტში მდებარე მწვანე ტბა, კურორტი ბეშუმი, ბოტანიკური ბაღი, კურორტი გოდერძი მოინახულეს, დაათვალიერეს შუამთის ტბები, ხიხანის ხეობა, ხიხანის ციხე. ტურის ფარგლებში გაიმართა ღვინისა და აჭარული კერძების დეგუსტაცია ქედაში. კაპნისთავის კანიონი იყო სასიამოვნო აღმოჩენა, აქამდე არ ვიცოდი ამ ადგილის შესახებ. ბათუმიდან სულ რაღაც ნახევარ საათში შეგიძლია ადამიანი ამოხვიდეს და დაკავდე ესეთი ექსტრემალური, ძალიან საინტერესო აქტივობით, აი ესე მშვენიერ ბუნებაში და ხეობაში. ჩემთვის როგორც ექსტრემალური სპორტის მოყვარულისთვის ეს ლოკაცია ძალიან მიმზიდველი, საინტერესო და ისეთი რა, აი ყველამ რომ უნდა ნახოს, ჩემი აზრით ისეთი ადგილი არის რა. წარმოდგენას არ მქონდა ეგეთი რამე რო იყოს ჩემს ქვეყანაში.